გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით ესეთ ბუსკვეტს, ესეთი ხმე აქვს. მოკლედ ბუსკვეტს ხმაში დავამატე სამაჭურები და პომადები. ნუ არ ვიცი ზუსტად ამოვა თუ არა, მაგრამ გავრისკე და ვნახოთ ამოვა თუ არა. კარგი. ნუ ხმები არ შეიმჩნევთ და მოდი ეხლა გავხსნათ. მედია კაი რაღაც ამივა. ცოტა გახსნი მგონი ნახევრად, იმიტომ რომ სხვა არ იყო მაღაზიაში და კაი. მოკლედ ნახავ რა არის და თქვენც გაჩვენებ. მოკლედ მეგობრებო, გავხსენი და ამოვიდა ესეთი ტუტშასხი და ესეთი სამოჯური, რომელიც უკვე ამოვიდა ერთხელ, ცოტა გვეკიდა მწყმა, მაგრამ რა ვქნა. ანუ წინაზე რო გითხარით ხმები არ შეიმჩნევთ ხო? ანუ ზუსტად არ ვიცი, ანუ თუ გისმით ხმები, მაშინ არ შეიმჩნევთ და თუ არ გესმით, კაი. ლავალავი მთავარია, შაშვა მომიდა ესეთი მაგნიტი და სწორი არა სწორია, სწორი ძალიან არ სწორია ძალიან. ეს კიდე არ ამოსულია და მოდი ახლა გავჩვენოთ თუ რა ფერი არის. უფრო კარგად. მეგობრებო, აი ესეთი ფერი არის. საბოლოო ჯამში არ იყო ცუდი, ნუ ცოტა გული კი დამწყდა ამაზე, მაგრამ კაი, რას ვიზამთ. მან ნახვამდის. ხო, მართლა დამავწვა ამას ყველაფერს დაუწერდი 10-დან 8-ს. კარგი, ნახვამდის.